შოკოლადის მწარმოებელი შვეიცარიული კომპანია გურიაში თხილის წარმოებას გეგმავს. რა ეტაპზეა მხარეებს შორის მოლაპარაკებები, რამდენიმე წუთში მოგიყვებით. შიდა ავიარეისებზე მომდევნო 4 წელიწადში 49,6 მილიონი ლარი დაიხარჯება. რა პირობებით გამოაცხადა აეროპორტების გაერთიანებამ ტენდერი. საღამომშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მთავრობის სტრუქტურაში ცვლილებების შემდეგ ფინანსთა მინისტრის თანამდებობაზე დავით ამაღლობელის კანდიდატურა განიხილება. ინფორმაცია სხვადასხვა მედია საშუალებებში ვრცელდება. დავით ამაღლობელი ბოლო 9 წელი ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობს. ის საერთაშორისო სავალუტო ფონდში უფროსი ეკონომისტის პოზიციას იკავებს. დავით ამაღლობელი 2007 წლის ნოემბრიდან 2009 წლის თებერვლის ჩათვლით საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელიც იყო. პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით მთავრობის სახელმწიფო ხარჯები მცირე მთავრობის კონცეფციის წარმოდგენის შემდეგ მშპ-ს 3.9%-მდე უნდა შემცირდეს. ბახტაძის განცხადებით 3.9% საუკეთესო პრაქტიკაა. ეს არის ის ზღვარი, რომელიც წარმატებული ეკონომიკებში არსებობს, ამბობს ბახტაძე. რაც შეეხება BMG-ს კითხვას, დიდი დოკუმენტზე, რომლის მიხედვითაც 2022 წლის პროგნოზით შრომის ანაზღაურების ხარჯი მთლიანი შიდა პროდუქტის 3.4% იქნება. ბახტაძე პასუხობს, რომ ამ დოკუმენტზე მთავრობას პოლიტიკური ვალდებულება აღებული არ ქონია. რაც შეეხება 3.9%-ს, ეს არის საუკეთესო პრაქტიკა, საერთაშორისო გამოცდილება, სწორედ ეს არის ის ზღვარი, რითაც წარმატებული ეკონომიკები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათი ზომა დიდი არ იყოს, იმართებიან. აქედან გამომდინარე ავიღეთ ეს ორიენტირი ჩვენთვის. რაც შეეხება იმ დოკუმენტს, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს იყო ექსტრაპოლაცია, თუმცა პოლიტიკური ვალდებულება ჩვენ არ გვქონდა ამ საკითხზე აღებული, უფრო მეტიც იმ მიდგომით, რომ გავაგრძელოთ, რომ დღეს არსებობდა მცირე კონცეფციის წარმოდგენამდე ბუნებრივია შესაბამის სამთავრობო ხარჯებიც უნდა გაზრდილიყო მთლიანი შიდა პროდუქტის პროპორციულად. რასაც ჩვენ ვამბობთ, ეს არის რომ 3.9% უნდა იყოს ზედაზღვარი და შესაბამისად მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში და შესაბამისად მომავალი წლის ბიუჯეტი სწორედ ამ ორიენტირის მიხედვით უნდა დაიგეგმოს. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ელექტრონულ ხელმოწერასთან დაკავშირებით ინიციატივას განიხილეს პრემიერ-მინისტრის განცხადებით აღნიშნული რეფორმით ბიზნეს პროცესები დროში უფრო მოკლე და ეფექტიანი გახდება და ბიუროკრატია შემცირდება. მამუკა ბახტაძე განმარტავს, რომ აღნიშნული მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საერთაშორისო ბიზნეს გარიგებების განვითარებას საქართველოში. საქართველოში პოლიტიკური სპექტრი მართალია ჯერ ვერ ჩამოყალიბდა ბლოკჩეინ ინდუსტრია და მისი ერთ-ერთი პროდუქტი კრიპტოვალუტები გვავნებს თუ გვარგებს დაწყებული ელექტროენერგიის მოხმარებით დასრულებული ამ ელექტრონული ფულის არაპროგნოზირებადი ხასიათით, მაგრამ როგორც გაირკვა პოლიტიკური პარტიები უკვე კრიპტოვალუტებით ფინანსდებიან. ამის შესახებ დღეს გენერალურმა აუდიტორმა განაცხადა ირაკლი მექვაბიშვილმა კონფერენციაზე სახელწოდებით ფული პოლიტიკაში აღნიშნა, რომ კრიპტოვალუტის საკითხი გამჭვირვალობის თვალსაზრისით გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს. ამ საიტზე იყო მიბმული მაინინგი. ანუ თუ ადამიანს ეს საიტი ექნებოდა ერთ ტაბში გახსნილი, მისი კომპიუტერის გარკვეული რესურსი მიდიოდა იმასე, რომ ის გამომუშავებდა კრიპტოვალუტას, რომელიც ფაქტურად ესევე გვერცხებოდა ჩვენ. დაფინანსების ამ წყაროს პოლიტიკური პარტია გირჩი სულ რამდენიმე თვის განმავლობაში იყენებდა. მომხმარებლის თანხმობით მათი კომპიუტერები კრიპტოვალუტის მოპოვებაში იყო ჩაბმული და ამ გზით გირჩს საფინანსებდა. თუმცა დაფინანსების ეს სქემა ეფექტური არ აღმოჩნდა, ამიტომ პარტიამ მაინინგი შეწყვიტა. თვეების განმავლობაში გირჩმა მხოლოდ რამდენიმე ასეული ლარი გამოიმუშავა. მიუხედავად იმისა, რომ გირჩი დაფინანსების ამ გზას პრობლემად არ მიიჩნევს, სახელმწიფო აუდიტის სამსახური ეგრეთ წოდებულ ფეიქ ნიუსებთან ერთად ერთ-ერთ მთავარ გამოწვევა დასახელებს. პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხები რეგიონულ კონფერენციაზე ფული პოლიტიკაში განიხილეს. საერთოდ კრიპტოვალუტების თემა ზოგადად გამჭვირვალობის თვალსაზრისით გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს, ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი ყურადღება გვართულს ამ კუთხით. კრიპტოვალუტები გამოიყენება საქართველოს
დიახ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის ესეთი პრეცედენტებიც არის და ზუსტად ამიტომ ერთ-ერთ საკითხად ჩავთეთ დღის წესრიგში. გასულ არჩევნებზე იყო მსგავსი საკითხები ჩვენთანაც, იყო საუბარი არასწორი ინფორმაციის გავრცელებაზე და ეგრეთ წოდებული დაფინანსებული გვერდების შესახებ ინფორმაცია. დაფიქსირდა ჩვენ შემთხვევაში კრიპტოვალუტის დაფინანსები. არის ჩემი აზრით მცდელობა და გვაინტერესებს ამ საკითხის შესახებაც ინფორმაცია სხვა ქვეყნების გამოცდილება, რომ მომზადებული ვიყოთ წინასაარჩევნო პერიოდისთვის. კრიპტოვალუტების გამოყენება საფრთხედ მიიჩნევს საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს. არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ სფეროს რეგულირება აუცილებელია, თუმცა როგორ უნდა მოხდეს ეს ჯერ ძნელი სათქმელია. რეგულაციის გარეშეა ფაქტობრივად ეს საკითხი დარჩენილი და ასევე სოციალური ქსელებიც აქტიურად გამოიყენება განსაკუთრებით დეзинფორმაციის გავრცელებისთვის, ანუ ნახეწინაარჩევნების დროს. ამაზე ჩვენ კონკრეტული აზრი არ გვაქვს ჩამოყალიბებული, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოექცეს გარკვეულ გონივრულ ჩარჩოებში, მაგრამ ფაქტია, რომ გარკვეულ რეგულაციებს საჭიროებს. ის რომ ყალბ ინფორმაციას პოლიტიკაზე გავლენა აქვს ევროკავშირის წარმომადგენლებიც ეთანხმებიან, თუმცა აცხადებენ, რომ ბეწვის ხიდზე გავლაა საჭირო იმისთვის, რომ რეგულაციებმა გამოხატვის თავისუფლება არ დააზიანოს. გვჭირდება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების ისეთი სქემა, რომელიც თანაბარ პირობებს შეუქმნის ყველა პარტიას. ასევე საჭიროა შემოწირულობების ლიმიტები, რომ დიდი დონორების გავლენა პოლიტიკაზე შემცირდეს. პრაქტიკა აჩვენებს, რომ აუცილებელია კრიპტოვალუტების რეგულირებაც, ამასთან ძალიან რთულია თქმა, როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ეგრეთ წოდებულ fake news-ებს, ისე რომ არ დავაზიანოთ გამოხატვის თავისუფლება. ყველა თანხმდება, რომ კრიპტოვალუტებისა და ყალბი ნიუსების წინააღმდეგ ბრძოლა დღის წესრიგში დგას და მათი რეგულირება აუცილებელია, თუმცა როგორ ამაზე დღეს საუბარი ყველა მხარეს უჭირს. სამშენებლო კომპანია სვეტის იურისტის დიმიტრი ტორაძის განცხადებით, კომპანია ერთ კვირაში შეიყვანს ტექნიკას იმ სამშენებლო ობიექტებზე, რომელზეც ნებართვა იქნება გაცემული. ყველანაირი რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ მშენებლობები განახლდეს, როგორც კი ნებართვები გვექნება. ერთ კვირაში აღვანდგეთ სამშენებლობას, ერთი წამითაც არ შეგვიწყვეტია მშენებლობის ნებართვის მოპოვებასა და გაგრძელებაზე მუშაობა. გამოძიებასთან ყველანაირად ვითანამშრომლებთ, განაცხადა დიმიტრი ტორაძემ. დასახლების საკანალიზაციო სისტემაში ნარჩენების ჩაყრა დასჯადი ხდება. პარლამენტში უკვე წარდგენილია საკანონმდებლო წინადადება, რომ სრულებების მიხედვით წყალარინების სისტემაში ნარჩენების ჩაყრა აგრეთვე ტექნიკური რეგლამენტის პირობების შეუსაბამო ჩამდინარე წყლის ჩაშვება ფიზიკური პირის 400 ლარით და იურიდიული პირის 1000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. ქმედების განმეორების შემთხვევაში კი ჯარიმა ორმაგდება და ფიზიკური პირი 800, იურიდიული პირი კი 2000 ლარით დაჯარიმდება. მარჯვენა საჭიანი ავტომანქანები პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას ისევე გაევლიან, როგორც სხვა ტიპის ავტოსატრანსპორტო საშუალებები. ამის შესახებ განცხადებას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს, თუმცა გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ მარჯვენა საჭიანი ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომლებაც პირველადი რეგისტრაცია გაიარეს 2018 წლის 1 იანვრიდან აღნიშნული თარიღის შემდეგ, ვერ გაევლიან პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას საჭის მართვის სისტემაში დამატებით ცვლილებების განხორციელების შემთხვევაში. ინფორმაციისთვის საქართველოში სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა. ინსპექტირების სრულად ამოქმედებისთვის გარკვეული გარდამავალი პერიოდი დაწესდა და ინსპექტირების მთელი პროცესი 2 წელზე გადანაწილდა. საგზაო წესების დარღვევის დაფიქსირება მოქალაქეებს მობილური აპლიკაციით შეეძლება. შესაბამისი ინიციატივა შინაგან საქმე და სამინისტროს ეკუთვნის, თუმცა მისი ამოქმედების ვადა ჯერ უცნობია, როგორც დღეს პარლამენტში საგზაო უსაფრთხოების თემაზე გამართულ შეხვედრაზე ითქვა. მოქალაქეებს შეეძლება დარღვევის ამსახველი ვიდეო მასალის ავტომატურ რეჟიმში გადაგზავნა. ამის შემდეგ კი შინაგან საქმე და სამინისტრო შესაბამის რეაგირებას მოახდენს. ინიციატივის ამოქმედებისთვის საჭირო იქნება საკანონმდებლო ცვლილებებიც. ამასთან მოქალაქეებს, რომლებიც დარღვევის ამსახველ მასალას გადაიღებენ, სავარაუდოდ არ ექნებათ სასამართლოში მოწმის სტატუსის გამოცხადების ვალდებულება. შიდა ავიარეისებზე მომდევნო 4 წელიწადში 49,6 მილიონი ლარი დაიხარჯება. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ მგზავრთა გადაყვანის მომსახურებაზე ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო პირობებით გამარჯვებულმა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს მგზავრთა გადაყვანა ერთი არანაკლებ 15 ადგილიანი და ერთი არანაკლებ 30 ადგილიანი საჰაერო ხომალდით. სულ 4 წლის განმავლობაში მცირე ზომის საჰაერო ხომალდით საორიენტაციოდ 2448 რეისი უნდა შესრულდეს, საშუალო ზომის ხომალდით კი 2487 რეისი. ავიაბილეტების რეალიზაცია შემწყიდველის მიერ განსაზღვრული ფასით უნდა განხორციელდეს. დაინტერესებული კომპანიების მხრიდან განაცხადების მიღება 12 ივლისს დასრულდება.
საქართველოს რკინიგზამ სახელმწიფო აუდიტის წინააღმდეგ სასამართლო დავა წააგო ამ ფაქტთან დაკავშირებით შეფასებები ჩვენ პარასკევს ანალიტიკის გამოშვებაში უკვე მოვისმინეთ და ახლა ფაქტების კონსტატაციით თავს აღარ შეგაწყენთ. დღეს ჩვენი რეპორტიორის ელენე ჩომახიძის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან თქვენ აუდიტის სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელისა და საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორის ყოფილი მრჩევლის შეფასებების მოსმენის საშუალება გექნებათ აღნიშნულ სასამართლო დავასა და მისი წარმოშობის მიზეზებთან დაკავშირებით. ალბათ გაინტერესებთ რა კომენტარს აკეთებს აღნიშნულთან დაკავშირებით საქართველოს რკინიგზამ არც არანაირს ამ მომენტისთვის. საპარტნიორო ფონდს დაქვემდებარებულმა სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზამ მიიჩნია, რომ აუდიტის სამსახურის შემოწმების ობიექტს არ წარმოადგენდა და აღნიშნულ უწყებას სასამართლოში ურჩივლა. თუმცა სახელმწიფო კომპანიის მოლოდინი არ გამართლდა და მიმდინარე წლის მარტში თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს რკინიგზა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესახებ საქართველოს კანონის 271 მუხლის მიხედვით სამართალდამრღვევად იქნა ცნობილი. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მთავარი აუდიტორი თავად უსვამს ხაზს იმას, რომ ნებისმიერი სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი კომპანია აუდიტის სამსახურის შემოწმების ობიექტია და რომ არა ირაკლი მექვაბიშვილი პრინციპში კანონიც ამას ამბობს, აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი საქართველოს რკინიგზის მიერ სასამართლო დავის დაწყებას ბუნებრივად მიიჩნევს. სასამართლო დავა არ არის რაიმე განსაკუთრებული ძალების არ წარმოადგენს, მე უყურებ ჩვეულებრივად როგორც ბიზნეს პროცესს. ეს დავა 2015 წელს დაიწყო, როდესაც აუდიტის სამსახურმა ჩაატარა შესაბამისობის აუდიტი, მაშინ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩატარდა, არანაირი წინააღმდეგობა რკინიგზას ამასთან დაკავშირებით არ გაუწევია, თუმცა პარალელურ რეჟიმში მათ ჰქონდათ პარალელურ რეჟიმში მიმართეს სასამართლოს. საქართველოს რკინიგზა ამ დრომდე დუმს, თუმცა უწყების ნაცვლად აუდიტის მიერ შემოწმების გაპროტესტების საფუძვლებზე თავად ირაკლი მექვაბიშვილი საუბრობს. ჰქონდა თავიანთი არგუმენტები თუ რატომ არ იყო რკინიგზა აუდიტის შემოწმების ობიექტი. ორი მომენტი იყო ძირითადად დიდი 4 თვეულის შემოწმება ფინანსური ანგარიშგების და ობლიგაციები, რომელიც გამოუშვა. მაშინ, როდესაც საქართველოს რკინიგზასა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურს შორის პროცესუალური და სამართლებრივი პერიპეტიები დაიწყო, ამ უკანასკნელ უწყებას აუდიტორი ლაშა თორდია ხელმძღვანელობდა, რომელიც თავის მხრივ საუბრობს ამ პროცესების განვითარების დეტალებზე. მაშინ არგუმენტი რკინიგზის იყო, რომ მათ ჰქონდათ აქციები განთავსებული საერთაშორისო ბირჟებზე და არის ესეთი ჩანაწერი კანონმდებლობაში, რომ აუდიტის შემოწმება ის სახელმწიფო უწყებები, რომლებიც საერთაშორისო ფასიან ქაღალდებს ფლობენ, თუმცა ჩვენ არ ვეთანხმებოდით ამ მოსაზრებას, ვინაიდან საქართველოს რკინიგზას აქვს სხვა უამრავი შემოსავალი, რომელიც ექვემდებარება აუდიტის სამსახურის შემოწმებას. ჩვენ შევისწავლეთ შესყიდვები, გამოვიყენეთ საკანონმდებლო ის ნორმები, რომლებიც ჩვენ გვაძლევდა სასწორებად ჩაგვეტარებინა აუდიტი საქართველოს რკინიგზაში. ქვეყნის მთავარი აუდიტორებისგან განსხვავებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მუშაობის ფორმატსა და საქართველოს რკინიგზის ვალდებულებებს შორის ამ უწყების მიმართ კავშირს ვერ ხედავს საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორის ყოფილი მრჩეველი გია ხუხაშვილი. აუდიტის სამსახურის ესურათად მთავარი ფორმატი მუშაობის არის საბიუჯეტო სახსრების ხარჯის კონტროლი. საბიუჯეტო სახსრებს რკინიგზა არ ხარჯავს. ის პირიქით რაც მოაქვს შემოსავალი აბერმოს ბიზნეს მოაქვს შემოსავალი და პირიქით სახელმწიფოს იქით უხდის დივიდენდის სახით ყოველწლიურად, ხო? როდესაც სამსახურის საერთო ინკრიბები. რკინიგზა რა თქმა უნდა კონტროლდებოდეს, მაგრამ ის არის საგადასახადო ორგანოების კონტროლდარე კონტროლის კუთხით და არა აუდიტის სამსახური. საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორის ყოფილი მრჩეველი იმასაც არ გამორიცხავს, რომ აუდიტის სამსახურს ისეთი პარამეტრები გამოექვეყნებინა, რაც კერძო სამართლის იურიდიული პირის შემთხვევაში აუდიტირების დროს დაუშვებელია. თუმცა ამ ვარაუდს უარყოფს ყოფილი მთავარი აუდიტორი ლაშა თორდია. შეიძლება იმ დასკვნაში, აუდიტის დასკვნაში იყო ესე ვთქვათ ისეთი პარამეტრები ახალი შენიშვნების თუ აუდიტის სახით, ხო? რაც კერძო სამართლის სუბიექტების შემთხვევაში არ ხდება, იმიტომ რომ აუდიტის სამსახური მათო საგადასახადო კუთხით ხო არ ამოწევს ესე ვთქვათ კომპანიებს, ხო? პროფესორად უცხობებს. ის ამიტომი მიზნობრიებაზე და ასე. რაც კერძო სამართლის სუბიექტისთვის ცოტა გაუგებრობა უცნაურია, ხო? ეხლა მიზნობრიობა ეხლა სწორედ შეფასება კონდეთ და ვიღაცა მოვიდეს და ხარჯები რამდენად ხაირათიანად დახარჯეს, ისეთი მოწმე.
ჩვენ შევამოწმეთ შესყიდვების კანონიერების საკითხი. ანუ ჩვენ არ შეგვიმოწმებია რკინიგზის პროფესიული საქმიანობა. დიახ. ეს სხვა ტიპის აუდიტი არის. სასამართლო დავისა და საქართველოს რკინიგზაში აუდიტის ჩატარების როგორც ფაქტის შინაარს ერთმანეთისგან დამოუკიდებელ მოვლენად მიიჩნევს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი მამუკა მდინარაძე, რომელიც ჩვენთან საუბარში რატომღაც ყურადღების მიღმა ტოვებს იმ ფაქტს, რომ სახელმწიფო კომპანიამ კანონით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულება არ შესრულებასთან დაკავშირებით სასამართლო დავა წამოიწყო. მელია არ წმონებდა საზოგადოებას, რომ თითქოს აუდიტის სამსახური არ შეუშვა ვინმე ან მამუკა ბახტაძემ რკინიგზაში. ეს არის ტყუილი. 2017 წელს შეამოწმა აუდიტის სამსახურმა რკინიგზა. მაგრამ თუ საუბარი ემაზე რომ რაღაც იქაც ვახსენე სხვათა შორის სასამართლო დავა მიმდინარეობდა მოიგო ეს ასეა როგორც ასევე მაქვს ინფორმაცია აქ საუბარი იყო რომ სხვა кейსზე და საუბარი იყო იმაზე რომ უნდა შეემოწმებინა დიდი ოთხეულის რომელიმე წარმომადგენლის აუტორ კომპანიას რკინიგზა თუ საქართველოს აუდიტის სამსახურს და რკინიგზის აზრი და მათი წარმომადგენლების აზრით ეს ნაყოფილიყო დიდი ოთხეულის წარმომადგენლები, თუმცა ეს გაასაჩივრა აუდიტის სამსახურმა და მოიგო სასამართლოში დავა, ეს არის სხვა кейსი. მიზეზი იმისა თუ რატომ აირჩია ეს პოზიცია საქართველოს რკინიგზამ საკმაოდ ნათელია, ჩვენ წლების განმავლობაში ვიკვლევთ იმ პოლიტიკას არის დღეს საქართველოს რკინიგზაში და ჩვენ არაერთხელ გავასაჯაროთ კონკრეტული ფაქტები, რომელიც ეხებოდა სწორედ კონკურენციის შეზღუდვას, მონოპოლიის შექმნას, კორუფციას და ასე შემდეგ. და სწორედ აქედან გამომდინარე, როგორც აღმოჩნდა საქართველოს რკინიგზას ძალიან ბევრი რამ აქვს დასამალი სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის. ამბავი ორ სახელმწიფო უწყებას შორის სასამართლო დავის შესახებ აქ არ გასრულებულა. კომპანიას, რომელმაც აუდიტის ჩატარება სასამართლოში გაასაჩივრა, კომენტარი თუ რა მოტივი ჰქონდა მას ზემოთხსენებული სამართლებრივი პერიპეტიების დაწყებასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არ გაუკეთებია. შოკოლადის წარმოებელი შვეიცარიული კომპანია კამილე ბლოხი გურიაში კერძოდ ლანჩხუთში თხილის წარმოებას გეგმავს. აღნიშნულ ინფორმაციას ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია ავრცელებს. კომპანია დაინტერესებულია თხილის პლანტაციების გაშენებით და ამ სფეროში ახალი ტექნოლოგიების დანერგვით. კამილე ბლოხის ექსპერტები გურიის გუბერნატორს მერაბ ჭანუყვაძეს და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერს ალექსანდრე სარიშვილს შეხვდნენ. ამ ეტაპზე ექსპერტები ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში პლანტაციების შესაბამის ტერიტორიების მოძიებაზე მუშაობენ. მომავალში გეგმება 50,000 წალი თხილის ენერგიის გამოყვანა. ამჟამად მხარეებს შორის აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. საუბარი არის 8 ჰექტარზე და 700-დან 8 ჰექტარამდე, რომელიც მაქსიმუმ 4 შეიძლება იყოს გაყოფილი მასივები, რა, სადაც უნდა გაშენდეს თხილის პლანტაციები და რომლებიც რაოდენობის შემდეგ შოკოლადის საწარმოებლად გამოიყენებენ შვეიცარიული კომპანია ყველაფერს. მე მგონი 15 მილიონი ევრო საუბრობენ პირველ ეტაპზე, მხოლოდ მიწების იარაღს და შემდეგ იყო უბრალოდ ამ ენერგიების გაშენებაზე, სანერგიო მეურნეობების აქ უნდა გაეკეთებინათ. დეტალურად გამოიკვლინა ყველაფერი მიწის სიტუაცია, კლიმატი, აბსოლუტურად ადგილზე ვიყავით ერთ-ერთ გასულები და საკმაოდ ინფორმირებული წავიდნენ აქედან. ბაკურიანში მრავალსართულიანი ავტოპარკინგის მოწყობის ტენდერი ჩაიშალა 14.5 მილიონიან ტენდერში. სამი კომპანია მონაწილეობდა: Build Industry, კომპანია Black Sea Group და Java. თუმცა სამივე მათგანი დისკვალიფიცირდა. ბაკურიანში დაგეგმილია სამსართულიანი პარკინგის მოწყობა, პროექტირება მშენებლობისთვის 365 დღე გათვალისწინებული. სახსრები ევროპის საინვესტიციო ბანკიდან მოზიდული კრედიტის ნაწილი იყო. ბათუმში რივიერას პირველი ფაზის განხორციელებაში 65 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება Silk Road ჯგუფმა არქიტექტურული დიზაინისა და გეგმარების წამყვან კომპანიასთან Chapman Taylor-თან მოლაპარაკებები დაასრულა. მთავარი აქცენტი მთელი პროექტის მასშტაბით გამწვანებაზე გაკეთდება 6 ჰექტარის ფართობის ტერიტორიაზე Silk Tower-ი და პროექტის განვითარების შემდგომ ეტაპზე დაგეგმილი შენობა ნაგებობები განთავსდება. პროექტი მოიცავს საცხოვრებელ აპარტამენტებს, იახტ-კლუბს და დამატებით 2 ჰექტარის ფართობის პარკს. პარკი რჩება სახელმწიფო საკუთრებაში. იგი ბათუმის ბულვარის ნაწილი და სარეკრეაციო ზონა იქნება. აჭარის მთავრობასთან მიღწეული შეთანხმებით ტერიტორიას მენიჭება ძეგლის სტატუსი, რაც ნიშნავს იმას, რომ პარკის ტერიტორიაზე არანაირი შენობა არ აშენდება.
საქართველოს ბანკის მხარდაჭერით 2018 წლის ივლისიდან ნოემბრისთვის ჩათვლით ფოლკლორული ფესტივალი ფუძეობა გაიმართება. ფუძეობა კომპანია ჯეოტურისტის საავტორო სოციალური პროექტია, რომელიც ხორციელდება პროექტ Check in Georgia-ს მხარდაჭერით. პროექტის მიზანია საქართველოს რეგიონალური კულტურის განვითარების ხალხშეწყობა და მხარდაჭერა. ღონისძიებაში მონაწილეობას 10,000-მდე ადამიანი მიიღებს. ფოლკლორული ფესტივალი ფუძეობა Check in Georgia-ს 2018 წლის განუყოფელი ნაწილია, რამე თუ ის აკმაყოფილებს Check in Georgia-ს მთავარ მიზანს, რომელიც გახავთ მილიონობით უცხოელი ტურისტისათვის და ჩვენი თანამოქალაქეებისათვის საინტერესო კულტურული პროგრამის შეთავაზება რეგიონების მასშტაბით. საქართველოს ბანკისთვის, საქართველოს წამყვანი ბანკისთვის მნიშვნელოვანია იყოს ასეთი მასშტაბური ფოლკლორული ფესტივალის გენერალური პარტნიორი, რადგან ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, როდესაც აღნიშნული ღონისძიება მთელი ქვეყნის მასშტაბით ტარდება. რეგიონალური ფოლკლორული ფესტივალი ფუძეობა საქართველოს 8 რეგიონში ჩატარდება წელს. ჩვენი სლოგანია დაუბრუნდი ერთი დღით ჩვენს ფუძეს. შესაბამისად ველოდებით არა მხოლოდ უცხოელებს, არამედ ქართველებს და მოგიწოდებთ, რომ დაბრუნდეთ თქვენს ფუძეზე. გვექნებათ საშუალება ერთი ლოკაციის ადგილას მთელი რეგიონის კულტურას გაეცნოთ, გვექნება ბევრი აქტივობები. კომპანია BMW დიდი ბრიტანეთიდან Brexit-ის გამო ინვესტიციების შეწყვეტას გეგმავს. Bloomberg-მა კი ყველაზე ძვირადღირებული ქალაქები დაასახელა. საქმის კურსში უცხოეთის სიახლეების დროა. ახალი სტატისტიკის მიხედვით მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული საოფისე ადგილები ჰონკონგში მდებარეობს. Bloomberg-ის მონაცემებით 1 კვადრატულ ფუტზე ღირებულება $307 შეადგენს. მეორე ადგილზე ლონდონის დასავლეთ ნაწილია, სადაც ეს მაჩვენებელი $295-ია. რეიტინგში მათ შემდეგ მოდიან ისეთი ქალაქები, როგორიცაა პეკინი, ნიუ-იორკი, ტოკიო და ნიუ-დელი. გარდა საოფისე ტერიტორიისა, საცხოვრებელადაც ყველაზე ძვირი ქალაქი მსოფლიოში კვლავ ჰონკონგია. ინფორმაციას საკონსულტაციო კომპანია Mercer-ზე დაყრდნობით Bloomberg-ი ავრცელებს. მეორე ადგილას აზიის კიდევ ერთი ფინანსური ჰაბი ტოკიო იკავებს. მესამე და მეოთხე ადგილი ციურიხსა და სინგაპურს ეკუთვნის. ხუთეულს კი ყველაზე ძვირადღირებულ ქალაქებში სეული კრავს. BMW აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში თუ დიდი ბრიტანეთი ვერ მიაღწევს ევროკავშირთან შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც საქონელი უფასოდ და თავისუფლად იმოძრავებს ევროკავშირში, ის საკუთარ ინვესტიციებს აღარ განახორციელებს საწარმოების გახსნაში. ამჟამად დიდ ბრიტანეთში წლის პირველ ნახევარში ახალ მოდელებში, აღჭურვილობასა და ტექნოლოგიებში დახარჯული თანხა მთლიანად $460 მილიონ შეადგენს. მაშინ, როდესაც 2017 წელს ეს თანხა $860 მილიონი იყო. Bloomberg-ი წერს, რომ 2025 წლამდე თამბაქოს მომხმარებელთა რაოდენობა ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში გაორმაგდება და მხოლოდ მამაკაცებში 180 მილიონ ადამიანს მიაღწევს. Statista.com-ის მიხედვით, მხოლოდ 2016 წელს ინდუსტრიის შემოსავალი $39.1 მილიარდი იყო. შეგახსენებთ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით ყოველ წელს მსოფლიოში თამბაქოს მოხმარებისგან 7 მილიონი ადამიანი იღუპება. აღსანიშნავია, რომ 1.1 მილიარდი მომხმარებლის 80% დაბალ ან საშუალოდ განვითარებულ ქვეყნებში ცხოვრობს. ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კომპანია Harley Davidson-ს აფრთხილებს, რომ შესაძლოა მათი საწარმოების ქვეყნიდან გატანა დასასრულის დასაწყისი აღმოჩნდეს. კომპანიამ ეს განცხადება რამდენიმე ხნის წინ გააკეთა ახალ ტარიფებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც ევროკავშირი ამერიკულ პროდუქტს უფრო მეტად დაბეგრავს. აღსანიშნავია, რომ ეს ნაბიჯი ტრამპის მიერ დაწესებულ 25%-იან ტარიფებს მოყვა ფოლადსა და ალუმინზე. გადაცემის ბოლოსკენ ვალუტის კურსს გაგაცნობთ. ეროვნული ბანკის მონაცემებით, ხვალ 27 ივნისს ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი უცხოურ ვალუტებთან ასე გამოიყურება: 1 ევრო 2 ლარი და 86 ცენტრი იღირს, 1 გერმანკა სტერლინგი 3 ლარი და 25 ცენტრი, 1 დოლარი კი 2 ლარი და 45 ცენტრია. თუ ერთად ნახოთ საქმიანი დილის ანონსი, ხვალ სხვათა შორის სპორტის რუბრიკაც გვექნება. მე და ზაზა აბაშიძეც ვისაუბრებთ მილანის ინტერის ეგრეთ წოდებულ კემპზე, საზაფხულო ბანაკზე, რომელიც უკვე გუშინ დაიწყო, სადაც 100 ქართველი ბავშვი მონაწილეობს, ასევე მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე. ზურა ხიზანიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, სხვა დანარჩენი ვნახოთ ვიდეო ანონსში. 27 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ. ბატო ფარცხალაძე, მიხეილ ჭანტურია, ნინო მენთეშაშვილი, ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი ტადაჰარუ უეჰარა, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ზურაბ ხიზანიშვილს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი ეკა ვეფხვაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე.
არანაკლებ საინტერესო სტუმრები მოექცევიან ხოლ ქალების ნარატივის არეალში. 27 ივნისის ქალების ნარატივის სტუმრების ბლოგში მასპინძლობთ ეთჯის დამფუძნებელს ნინო დარასელს, ასევე ექიმ-დერმატოლოგს და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს თამარ ბასილაძეს. მოგიყვებით პირველი ქართველი ქალი მსახიობის ანტონინა აბელიშვილის ისტორიასაც. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.